Ეგეოსის ზღვაში მიგრანტები ცავსე ორი ნავი გადაბრუნდა. Გავრცელებული ინფორმაციით დაღუპულია 20-ზე მეტი ადამიანი. პირველი ნავი კუნძულ კალიმონოსთან ამობტრიალდა და შედეგად 19 ადამიანი დაიღუპა, 38 მიგრანტის გადარჩენა შეძლეს მაშველებმა. მეორე ინციდენტი დღეს დილით კუნძულ როდოსთან მოხდა. გავრცელებული ინფორმაციით კატასტროფის შედეგად 3 ადამიანი დაიღუპა, 3 კი ამდრომდე დაკარგულად ითვლება. ბოლო 6 თვის მანძილზე საბერძნეთის ტერიტორიაზე 9 მილიონზე მეტი მიგრანტი შევიდა.